მოგესალმებით, ეს BMG სამინდის პროგნოზია, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებზე დაყრდნობით მე, ანა ელიკაშვილი წარმოგიდგენთ. 14 ივლისს სრულიად საქართველოში დროგამუშავი ღრუბლიანობა მოიმატებს. დასავლეთ საქართველოს ბარსა და მთიან რაიონებში +34 გრადუსი იქნება. აღმოსავლეთ საქართველოში +38 გრადუსია მოსალოდნელი, მთიან რაიონებში კი +35. რუსთავში +38, მარნეულში +34, თელავში +35, სიღნაღში ასევე +38 გრადუსი, ომოლოში +33, ლაგოდეხში +27, ხოლო ცხინვალში +34 გრადუსი ფიქსირდება. გორში +36, სტეფანწმინდაში +21, ბაკურიანში +23, გუდაურში +19 გრადუსია მოსალოდნელი, ბორჯომში +32, ახალციხეში კი +31 გრადუსს უნდა ველოდოთ. გადავინაცვლოთ დასავლეთ საქართველოს ქალაქებში. ქუთაისში +34, ბათუმში +29, ფოთში +28, სოხუმში +30, ზუგდიდში +31, ქობულეთში +29 გრადუსი, ანაკლიასა და ოზურგეთში კი +28 გრადუსი ფიქსირდება. რაც შეეხება დედაქალაქს, დღე უნალექოდ ჩაივლის, თბილისში ჰაერი +38 გრადუსამდე კათბება. ასეთი გახდათ ამინდის პროგნოზი საქართველოში 14 ივლისისთვის. დარჩით BMG-ზე და თვალყური ადევნეთ ყველაზე საქმიან ამინდის პროგნოზს, რომელსაც მთის წყალთან ერთად წარმოგიდგენთ.